ქალაქიდან საყოფო ცხოვრების ნარჩენების გატანა დღეს ახალი ნაგომზიდებით მოახდინეს. Სამი მერსედესის ტიპის მანქანა და 130 კონტეინერი ექსპლუატაციაში შევიდა. ხვალიდან ნაგომზიდები სოფლებშიც გავლენ. Ოცდაოთხი მარტი ტუბერკულიოზის მსოფლიო დღეა. გავერთიანდეთ მის დასამარცხებლად საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრი და სკოლა ანაბასისი სოლიდარობის აქციებით ზესტაფონში. Დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურმა ახალი ინვენტარი მიიღო. დღეიდან ექსპლუატაციაში შევიდა მერსედესის ტიპის სამი ნაგამზიდი მანქანა და 130 კონტეინერი. ქალაქის სუფთა გარემოს შესაქმნელად მუნიციპალური განვითარების ფონდიდან გამოყოფილ იქნა 700,000-მდე ლარი. ახალი ტექნიკა ზესტაფონის მაჟორიტარმა დებუტატმა, გამგებელმა და საკრებულოს თავმჯდომარემ დაათვალიერა. Მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით ჩვენ შევიძინეთ სამი ნაგამზიდი მანქანა და 130 ახალი კონტეინერი. ეს არის გრძელვადიანის წესი, რომელსაც ფაქტურად დაგვეხმარა ჩვენ მთავრობა, დაგვეხმარა დონორი ორგანიზაციები და ვიწყებთ ახალ პროგრამას, რომლის საშუალებითაც ჩვენ დავიწყებთ სოფლებიდან ნარჩენების გამოტანას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს ფაქტურად სოფლებიდან მხოლოდ რამოდენიმე სოფლიდან გამოდის ნარჩენები. ფაქტურად ის აბინძურებს გარემოს, აბინძურებს ჩვენ მდინარეებს, მაგრამ მომავალი რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად სადაც გზები მოწესრიგებულია, ყველა სოფელში შევიდეთ, ყველგან დავდგათ უნები და დავიწყოთ ამ სოფლებიდან ნარჩენების გამოძიება. ეს დაახლოებით არის 700,000 ლარის ღირებულების მანქანები. თავის, ასე ვთქვათ, ურნებთან ერთად. 100 ურნა მივიღე და 3 Mercedes-ის მარკის ავტომობილი ნაგავზიდი. აქედან ორი არის ფალხიდიანი, ერთი არის ორქიდიანი მაღალი გამავლობის. ეს შემდეგში კიდევ განახლება. ამ ეტაპზე მე მგონი ეს მანქანები ჩვენ გვეყოფა, უბრალოდ ურნების დამატება დაგვჭირდება. თითოეული მანქანა დაახლოებით 100 ურნას ემსახურება და ეს გაგვიზდის მომსახურების არეალს. ახალი ნაგამზიდი მანქანები მთლიანად ზესტაფონის მუნიციპალიტეტს მოემსახურება. ნაგვის კონტეინერები ქალაქის გარდა ადმინისტრაციულ ერთეულებშიც განლაგდება. ეს ურნები ჯერ რა თქმა უნდა ქალაქში დაიძმება, აღმაშენებლის ქუჩაზე დაიძმება, რა თქმა უნდა თამარის ქუჩაზე დაიძმება და ძირითადად მე შეერთება სოფლები, რა თქმა უნდა, ბაღდათს შეუერთება, შეუერთება ჭიათურას, შეუერთება ის ხარაგაულ შეუერთება და თერჯოლა შეუერთება და მომსახურება სოფლებს, მანქანები დაიდგმება, ურნები და იქნება მომსახურება ნორმალური და ხარისხიანი. შეგახსენებთ, რომ ამ დრომდე ქალაქს ერთი სპეციალიზირებული ნაგამზიდი მანქანა ემსახურებოდა და სუფთავების სერვის ცენტრი ბოლოს 2015 წელს განახლდა. იმ დროისათვის სერვის ცენტრმა ჯაკის ფირმის 158,000 ლარის ღირებულების ნაგამზიდი მიიღო. დღეს არის ტუბერკულოზთან ბრძოლის მსოფლიო დღე. ჩვენ ყოველწლიურად ვეხმიანებით ამ მნიშვნელოვან თარიღს, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიოში მეტად გავრცელებული პრობლემა და გარდა ამისა გვინდა რამოდენიმე გზავნილი გაუგზავნოთ ჩვენ მოსახლეობას, იმიტომ რომ ტუბერკულოზს როგორც წესი ახასიათებს წონაში კლება, გახანძლებული ხველება, ოფლიანობა, სისუსტე, ამიტომ ყველა ამ სიმპტომების შემთხვევაში თუ კი ორი კვირაზე მეტხანს გრძელდება ხვალითი პროცესმან, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ ეს არის დაავადება, რომელსაც ჭირდება სპეციფიკური მკურნალობა, რომელსაც ჭირდება გამოკვლევა, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს და განსაკუთრებულ კონტროლზე ყავს აყვანილი, მით უმეტეს უკვე კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებით ყველა ტიპი დაავადებული ვალდებულია, რომ ან ჩაიდაროს მკურნალობა. ეს არის ძალიან ფრთხილი პროცესი, იმიტომ რომ განსაკუთრებული ურთიერთობა ჭირდება ექიმს პაციენტთან, ამ კატეგორიის პაციენტებთან და რაც თავარია მოსახლეობაში უნდა არსებობდეს იმედი იმის, რომ ტუბერკულოზი არის განკურნებადი და წლევანდელი სლოგანიც ეს არის, რომ გავერთიანდეთ ყველა ერთად ტუბერკულოზის წინააღმდეგ. ეს ის არის სწორედ ამას გამოხატავს.
ის არის სოლიდარობის სიმბოლოა და ტუბერკულიოზის გლობალური ეპიდემიის დასასრულებლად ერთობლივი და აქტიური მოქმედებისთვის მოწოდებას ნიშნავს. 2015 წელს დაწყებული სტრატეგიის თანახმად დაახლოებით 15 წელიწადში ტუბერკულიოზით გამოწვეული ავადობა 90%-ით უნდა შემცირდეს, ხოლო სიკვდილიანობა 95%-ით. ფილტვის ტუბერკულიოზის ძირითადი ნიშნები ხველა, სხეულის ტემპერატურის მატება, წონაში კლება და ღამისოფლიანობაა. ამ დახსენებულ დაავადებასთან დაკავშირებული სხვა მონაცემების შემცველი საინფორმაციო შინაარსის ბროშურებით ტუბერკულიოზის მსოფლიო დღის სოლიდარობის ნიშნად საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის სპეციალისტები ქუჩაში გავიდნენ. თუ იცოდით დღეს რა დღე იყო? არა, ნამდვილად არ ვიცოდი, ახლა გავიკეთე, ჩავერდე აქციაში, ჯამთელობა უპირველეს ყოვლისა. ნამდვილად ხოლმე უპირატესად ნახვედით იწყება და შემდეგ გადადის წონაში კლებას, სხეულის ტემპერატურა და ასე შემდეგ და სასურველია რომ ყოველას კონდეს ინფორმაცია ამის შესახებ და ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ ტუბერკულიოზის დასამარცხებლად. რა თქმა უნდა, დღეს აგერ მივიღეთ აი ეს ფლაიერი და მივესალმებით აი ამ დღეს და ყოველას გამოჯამრთელებას უსურვებთ. სოფლიოში ყოველწლიურად ტუბერკულიოზით დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი ავადდება და 2 მილიონამდე დაავადებული გარდაიცვლება. ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის სპეციალისტებმა ძირითად მესიჯებთან ერთად ადგილობრივ სტატისტიკაზეც გააკეთეს აქცენტები. რაც შეეხება ჩვენს რაიონში, თუ როგორ დგას საკითხი, გასულ წელს სულ დაფიქსირებულია ზესტაფონში 25 შემთხვევა ტუბერკულოზის, აქედან არის ესე იგი 12 არის დადასტურებული შემთხვევა, ანუ აქტიური ფორმით დაავადებული პაციენტები, 9 არის სავარაუდო შემთხვევა, ანუ არაგადამდები ფორმით დაავადებული, ძველი შემთხვევებზე მოდის 3, ახალი შემთხვევები არის 12. წლევანდელი 2017 წლის მონაცემებით დაფიქსირებული არის ტუბერკულოზის 3 შემთხვევა, აქედან არის 1 ბაცილ გამომყოფი, ანუ აქტიური ფორმით დაავადებული ადამიანი, 2 არის სავარაუდო სავარაუდო ფორმით დაავადებული. ყველა მათ შორის ყველა კონტაქტები არის ნანახი, გამოკვლეული, მათ ჩაუტარდა სკრინინგული კვლევა. ოჯახის წევრებისა და მთლიანად საზოგადოების მხარდაჭერა ტუბერკულიოზით დაავადებულ პაციენტს უფრო მოტივირებულს ხდის სწორი მკურნალობისთვის. დაავადების დროულად დიაგნოსტირებისა და მკურნალობის ბოლომდე მიყვანის შემთხვევაში ტუბერკულიოზი იკურნება. დამოუკიდებელი სკოლა ანაბასისის დირექტორის ქეთევა ნედიბერიძის საინფორმაციო ხასიათის გზავნილის შემდეგ ანაბასისის თვითმმართველობამ ინტელექტუალური თამაში დაიწყო და ის ტუბერკულიოზის მსოფლიო დღეს მიუძღვნა. დღეს მოგესალმება, ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ეს არის დაავადება, რომელიც ზოგიერთს გონია, რომ წარსულში დარჩა, მაგრამ ასე არ არის, რადგანაც საქართველო ჯერჯერობით რჩება იმ 27 ქვეყანაში, სადაც ტუბერკულოზი ერთ-ერთ საშიშ დაავადებად ითვლება. ჩვენი დღევანდელი ღონისძიება საინფორმაციო ხასიათის არის. ჯერ პირველ რიგში მოსწავლეებს უნდა აუმაღდეთ ცნობიერება ამ მიმართულებით და შემდეგ კი ბროშურები დაამზადეს უფროს კლასელებმა, რომელსაც საზოგადოებაში გაიტანენ, სადაც მოცემულია ინფორმაცია ამ დაავადების შესახებ და მთავარი ის არის, რომ ტუბერკულიოზი განკურნებადია და ის მძიმე სენი, რომელიც თითეულ მათგანს შეიძლება ემუქრებოდეს, გადაჭრილი იქნება პრობლემა პრევენციის შემთხვევაში და ეს პრევენცია სწორედ მათ ხელთ არის ცნობიერების ამაღლებით. სკოლა ანაბასისის თვითმმართველობამ გადავწყვიტეთ, რომ ტუბერკულიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩაგვეტარებინა პრეზენტაცია, რომელიც ითვალისწინებდა შემდეგ პრინციპს: ახალგაზრდები გაეცნენ კითხვებს, რასადროდის პრინციპში მიმდინარეობს მოკლედ ეს ღონისძიება, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ახალგაზრდობის ინფორმირებულობის გაზრდა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დღევანდელი ამ ტიპის ღონისძიების ჩატარება. ინტელექტუალური თამაშის მონაწილეები 4 გუნდად იყვნენ გადანაწილებულნი. ყველა კითხვა ტუბერკულიოზის, როგორც განკურნებადი დაავადების თემაზე იყო შედგენილი, რომლის მკურნალობაც მთელი ქვეყნის მასშტაბით უფასოა. დამოუკიდებელი სკოლის მოსწავლეთა მთავარი მესიჟი თანამოქალაქეებისადმი ის არის, რომ მკურნალობის დროული დაწყება და მისი ბოლომდე მიყვანა დაავადების დამარცხების ერთადერთი და აუცილებელი პირობაა. ღონისძიებას ანაბასისში საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის სპეციალისტებიც ესწრებოდნენ.